ახლა კი სასიხარულო ინფორმაცია სამუშაოს მაძიებლებისთვის და განსაკუთრებით სტუდენტებისთვის. საბანიერო ფონდსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში თესეუს ტურიზმის საბაკალავრო პროგრამის 15-მა სტუდენტმა სტაჟირება საბანიერო ფონდის ფლობელობაში არსებულ სასტუმრო ბორჯომი ლიკანში გაიარა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები სასტუმრო ბორჯომი ლიკანში ტურიზმის სფეროში სასტუმრო სერვისის მიმართულებით სტაჟირების შემდეგ მიიღებენ სერტიფიკატებს. და ეს დღეს დადგა ჩვენი გადამღები ჯგუფი ბორჯომზე სტუმრა და ჩვენ საკუთარი თვალით ნახეთ სერტიფიკატების გადაცემის ცერემონია, ასევე ვესაუბრეთ სტუდენტებს, ასევე მენეჯმენტს და რა თქმა უნდა უნივერსიტეტის წარმომადგენლებს. როგორც უნივერსიტეტის მხარე განმარტავს, მათთვის საკმაოდ აღსანიშნავი იყო ის ფაქტი, რომ ძალიან სწრაფად და ფორსირებულ რეჟიმში საბანიერო ფონდმა და კერძოდ სასტუმრო ბორჯომი ლიკანმა მოახდინა სტუდენტების, ასე ვთქვათ, სტაჟირების კურსის შეთავაზება კონკრეტულ სივრცეში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია შრომითი ბაზრისთვის და მთლიანობაში ტურისტული ინდუსტრიისთვის. სტუდენტებმა სერტიფიკატები მიიღეს და როგორც მათთან საუბარში ირკვევა, ეს მათთვის დამატებითი სტიმული იქნება უკვე ახლო მომავალში სასტუმრო ინდუსტრიაში დასაქმების კუთხით. პირველ ეტაპზე მოხდა 15 სტუდენტი მაგათ 15 სტუდენტმა გაიარა პრაქტიკა და პირველ რიგში რაც ყოველთვის დასაფასებელია, სტუდენტები არ თაკილობდნენ მუშაობას არცერთ პოზიციაზე. რაც იყო და არის სტუდენტ ამ ჯგუფის ხელმძღვანელის თვითონ უნივერსიტეტიდან წარმომადგენლის დიდი დამსახურება და თვითონ უნივერსიტეტის დამსახურება, უნივერსიტეტმა გამოუშვა ჩვენთან ის სტუდენტები, რომელმაც უკვე წინასწარ ვიცოდნენ სად მიდიოდნენ და წინასწარ ვიცოდნენ, რომ არცერთი სამსახური არ არის სათაკილო. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი, თუ ძალიან მალე საპარტნიორო ფონდთან მემორანდუმის გაფორმების შემდეგ თუ როგორ შედგა რეალური პარტნიორობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საპარტნიორო ფონდს შორის. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ისეთ მძაფრ კონკურენტულ ველში, როგორიც არის სასტუმროს ბიზნესი, სტუდენტების გაზდა რეალური პრაქტიკის გარეშე არ წარმოუდგენელი. ეს შეუძლებელი იქნებოდა და ამიტომ ძალიან კარგია. ეს არის მხოლოდ დასაწყისი. რეალურად მემორანდუმს ჩვენ ხელი მოვაწერეთ, სადღაც არ არის გასული 2 თვეზე მეტი. ამდენად გვინდა რომ ეს უკვე გადავიყვანოთ ყოველ სემესტრულ ბაზაზე, შესაბამისად იყოს ზამთარშიც, იყოს შემდეგ ისევ გაზაფხულის სემესტრის ბოლოს. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ მხოლოდ თეორიული ცოდნა არ არის საკმარისი, რომ სასტუმროზე ზოგადი წარმოდგენას ჰქონდეს. ამისთვის აუცილებელია პრაქტიკული გამოცდილება. აღნიშნულ სასტუმროში თითოეულ დეპარტამენტთან ჰქონდა შეხება, რაც ამომწურავი იყო ჩვენთვის იმისთვის, რომ ელემენტარულზე ბევრად მეტი ცოდნა ჰქონოდა ამათონი საკითხთან მიმართებაში. დავამატებ კიდე იმას, რომ თითოეულმა დეპარტამენტმა გაჩვენა თუ რას მოიცავს და სად შეგვიძლია ვიპოვოთ ჩვენი თავი მომავალში და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი წარმატებული პრაქტიკა იყო ჩვენი უნივერსიტეტისთვის და ასევე კონკრეტულად ჩვენი მომავლისთვის. აქ პრაქტიკების გავლა იყო თუ არა ედგვარი ინსპირაცია თქვენი სამომავლო საქმიანობის კუთხით? ანუ შეიძლება თუ არა თქვენი მომავალი დაუკავშიროთ სასტუმრო ინდუსტრიას? რა თქმა უნდა, ძირითადად ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს უკვე სად გვინდა მუშაობა, ასე თუ ისე ჩამოყალიბებული ვართ. პირადად მე სასტუმრო ინდუსტრია მაქვს არჩეული, მოდულის განხრით მივდივარ და ვფიქრობ უკვე ვიცი სად შეიძლება ვიპოვოთ ჩემი თავი, რომელ დეპარტამენტში და რა მინდა სამომავლოდ. ძალიან ჩამოუყალიბდით. აი ჩემ პერიოდში მაგალითად არ ვიყავი განებივრებული მსგავსი ტიპის მემორანდუმებით და შესაძლებლობებით. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ორგანიზაციასთან, როგორც საპარტნიორო ფონდია, რომელიც ფოლგის ქვეშ აერთიანებს ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ობიექტს ჩვენი ქვეყნის მასშტაბით, რამდენად მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს თვითონ ქვენი ასაკის სტუდენტებისთვის, მეოთხე კურსელებისთვის, დასაქმების კუთხით და იგივე ცოდნა გამოცდილების გაღრმავების კუთხით? ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ იმდენად დიდი გამოცდილება მივიღეთ, შევასწავლეთ სხვადასხვა კონფლიქტებს, მივიღეთ კომპლიმენტები და კარგი იქნება თუ მომავალშიც გაგრძელდება მსგავსი სახის პროექტები. და პირადად ჩვენ მივდივართ ესეთი კმაყოფილები, რომ სიამოვნებით დავრჩებოდით და გავაგრძელებდით მომავალში პრაქტიკას.